მოგესალმებით ყველა ჩემო თვილებო და მშვენიერებო, როგორ ახართ? მე ძალიან კარგად ვარ. მინდა ყველას თითოეულთაგანს მადლობა გაგდაგიხადოთ აქტიურობისთვის და ჩემი არხის მხარდაჭერისთვის. უღრმესი მადლობა თითოეულთაგანს. დღეს მინდა შემოგთავაზოთ საძინებლის გენერალური დალაგება. ძალიან დიდი ხანი გადავდებდი ამ პროცესს, იმიტომ რომ ვიცოდი, რომ თელი დღე დამსჭირდებოდა ამის გაკეთებას, მაგრამ დადგა დღე და გადავწყვიტე თქვენთან ერთად გადამეღო და იქნებ თქვენც რომელიმეს გაქვთ საძინებელი გენერალურად დასალაგებელი, ჩემთან ერთად დაიწყეთ და დაალაგეთ. პირველ რიგში, რა თქმა უნდა, ყველაფერი რაც არის დადებული, კომოდზე გავიღე და დავდე სხვაგან. რათა ყველაფერი გავათავისუფლო შიგ რაც არის, გავწმინდო კარგად და მერე ისევ მიტანო თავის ადგილას. ეს ჩემოდნებიში აწყვია დასაცმელები, რომელიც უნდა წავიღოთ ჩვენს სახლში. ყველა უჯრიდან ამოვიღე კი რაც კი მქონდა და ყველაფერი დავახარისხე. დიდი ხანი არ დამილაგებია უჯრები დაახლობით ალბათ სადღაც 4-5 თვე. ჩემი ბავშვი ხოლმე მიდის, თამაშობს და ხანდახან არეულობა არის ხოლმე და როდესაც ვალაგებ საძინებელს უჯრებში არც ვიყურები ხოლმე. ამიტომ სულ არეულობა. ყველაზე მეტად იმიტომ მინდოდა რომ გენერალურად დამელაგებინა. არ ვიცი, სადღაც ახალ წლისთვის რომ ვიყავით სამტრედიაში წასული და ბოლოს რომ დავბრუნდით, როგორც კი შემოვედით სახლში, მთლიანად ეს კედელი იყო გაშავებული ნესტისგან და ძალიან ვინერვიულე. მეთქი კედელი როგორ გაფუჭდა თქო, მეთქი არამოვიდოდა, მეთქი ეს ტალახი თქო. აი თქვენც ნახავდით, რომ თითქმის უჯრაშიც კი იყო ეს ნესტი გადმოსული, იმდენად მტვერი იყო. ესეთი არაფერი არ მინახავს. უბრალოდ ჩვენ მეორე სართულზე ვცხოვრობთ და აქ მეტი სიდისტი არის და რის გამოც თან პლუს აქ კონდიციონერი არ არის მეორე ოთახშია და აქ ხშირად არ გამოდის სითბო. კი ვრთავდით ხოლმე გამათბობელს, მაგრამ არ შველოდა რომ კედლები გამშრალიყო. და რის შედეგადაც ნახეთ თქვენ, აი ესეთი საშინელი სიტუაცია იყო. ნახეთ შკაფიც რო გამოვწიე, რომ ხელა მტვერი იყო, რომ ხელა ნესტი იყო, ძლის გავწმინდა ყველაფერი, ძალიან ბევრჯერ გავრეცხე, ტილოები მოვედი ხელა ხლა გავწმინდე და არც მჯერა ახლა რო ყურებ, რომ გუში მე ამდენი რამე გავაკეთე. და ძალიან მიხარია სხვათა შორის, ძალიან. აი ნახეთ, რო გადავწმინდე ეს ტილოთი, მივხვდი რომ ადვილად მოსაშორებელია, ძალიან გამიხარდა. შემდეგ ავიღე პოლის ტილო, რომელიც ძალიან ესეთი ტალახიან რაღაცებს წმინდა ხოლმე. და იმით გავწმინდე პირველ ჯერზე, ორჯერ თუ სამჯერ არ მახსოვს, ну, სანამ კარგად არ მოცილდა ეს მტვერი. კარგად გავწმინდა ყველა კუთხე, სანამდეც იყო მისული ახლა მთლიანად კედელზე არ იყო და ამიტომ არ დასჭირდა და ამდენით როც არ მქონდა. თითქმის ეს საძინებელი რო დავალაგე, თან პლუს გენერალური გარდერობის დალაგებაც მოვაწყე და პლუს ზამთრის დასაცმელებიც შევინახე. რა თქმა უნდა, ცოტა დავუტოვე ბავშვთა ჩვენთვისაც, მაგრამ დანარჩენი შევინახე. ხო და ანუ ყველა კედელი არ გამიწმენდია. რასაც იყო, ესე ვთქვათ, ნესტი, აი იქ წმინდავდი. შედეგი რომ დავინახე, ძალიან გამიხარდა. რა თქმა უნდა, ოთახში ცოტა სუნიც დადგა ნესტის, მაგრამ კარები და ფანჯრები უკვე მქონდა ღიად ყველგან და მალევე გავიდა სუნი. ასევე სანამ არ გაშრა კედელი, ну მე როგორც შევატყვე რომ უკვე მშრალია, მანამდე არ მიმიდგავს კომოდი მანამდე. აი წარმოიდგინეთ, მეორე შუქა, მეორე ლამპოჭკა რო არის, ხო? აი იქამდე იყო მისული. ძალიან სირისტი იყო, ძალიან და ძალიან კარგად, მართლა კარგად უნდა რომ დაალაგებულიყო. და ეს მე გავაკეთე. და თქვენც თუ გაქვთ ეხლა ესეთი მდგომარეობა, აი ჩემთან ერთად
დაიწყეთ გაკეთება, მოტივაცია მოგეცემათ მერწმუნედ. შემდეგ ტილოთიც გავწმინდე. ბევრჯერ რომ პოლის ტილოთი გავწმინდე, ქვემოთ კარგად არ იმაშვებოდა, არ წმინდავდა მაინც და ტილოთიც გადავუსვი 1-2 ჯერ მაინც. მაგრამ რაც ვერ მოშორდა, ვერ მოშორდა და ეხლა გამოვწი ეს კომოდი და უნდა ჩამოხსნა ეხლა ფარდა, რათა გავრიცხო. ეხლა ეს ტილო მაქვს, სუფთა ტილო. ხშირად გასამშარელად ხმარობ ხოლმე და აქაც რა თქმა უნდა ბოლოს, როგორც კი უკვე გაიწმინდა თლიანად კედელი, აი ბოლოს წავსვი ეს სუფთა ტილო. საერთოდ ჭუჭყი არ იყო ამ ტილოზე, რომ გადავხედე, ძალიან გამიხარდა. ეხლა ფანჯრებს ვიწყებ გაწმენდას. დიდი ხანი არ გამიწმენდია, ზოგადად ეს ფანჯრები მალე არ ისრება. მისაღებში რომ აქვს, ნუ კარებს რო აქვს ფანჯარა, აი ზუსტად ის ისრება ძალიან ხშირად, იმიტომ რომ იმ ოთახში ვართ ხშირად და სულ მალ გასაწმენდი ის. ეს არა და ეს არ ვიცი დაახლოებით ბოლოს ალბათ 1 თვის წინ მქონდა გაწმენდილი. ძალიან დიდი ხანი არ მქონდა გაწმენდილი. და ეხლა გავწმინდე. ეხლა კომოდი მიმაქვს თავის ადგილას და ეხლა სარკე მომაქვს. ესეთი სარკე არის. პირველად რომ მოვედი, მაშინ არ მეგონა ესეთი რო იყო და როდესაც დავიწყე გაწმენდა, მაშინ დავაკვირდი, რომ ეს ერთად არ არის. ეხლა სარკეს ვწმენდავ კარგად. ამ სარკესაც დიდი ხანი არ მქონდა გაწმენდილი და კაი გაწმენდაც ჭირდებოდა. ეხლა ყველაფერი რაც მქონდა გვერდზე გადადებული, ყველაფერი მომაქვს თავის ადგილას, ლამაზად ვდებ. ეს არის სანთლები დედიკო მაჩუკა ივროშესი, არის ძალიან კარგი სუნი აქვს და ესენი არ დამითია, იმიტომ რომ მაგ კიდევ ძველი. მინდოდა რომ ამენთო და დამავიწყლა, ისე ვიყავი დაღლილი, დამავიწყლა ანთება. იმდენად კარგ სუნს ტოვებს ოთახში, მიყვარს ძალიან. მაინტერესებს თქვენ როგორ ალაგებთ თქვენ სახლს, თქვენ საძინებელს, თქვენს კუთხეს. კომენტარის სახით დამიწერეთ, ძალიან მაინტერესებს აუცილებლად წავიკითხა. ესეც ივროშეს პროდუქცია მაქვს, რომელიც ჯერ მაქვს და
მაგათ არ ვიყენებ, როგორც კი დამიმთავრდება, შემდეგ გამომიყენებ. ეს ჩანთაკი ჩემ მეუღლერო იყო ვარშავაში, აჩუქეს და საყიდლებზე ან რამეს დრო იყიდი, ძალიან კარგია, კომფორტულია, წაიღებ თან, იქონიებ. ეხლა წამლებს ვუყურებ თარიღებზე და თუ რამე ძველია, აუცილებლად უნდა გადავაგდო. ხშირად ვაკეთებ და ხარისხებას, ამიტომ გაფუჭებული და ძველი არაფერი არ იყო თითქმის. მაინც წამალი ზოგადად ვადარვა გასული ყოველთვის ვაგდებ. გაირეცხა ეხლა ფარდა და მიმაქვს რომ ჩამოვკიდო. წინა ვლოგში გითხარით რომ როგორც კი გაირეცხება ფარდა, აგრევე ვკიდებ, ანუ გაშრობას არ ვუცდი და ჩამოკიდებულზე შრება. თქვენ როგორ რეცხავთ და როგორ კიდებთ? როგორც მე თუ თქვენ სხვანაირად, რომ კომენტარის სახით დამიწერეთ, ძალიან მაინტერესებს. აქ რაღაც საბუთები იყო, რაღაცები იყო, ზოგი რაღაც გადასაყრელი იყო, ზოგი რაღაც შესანახი იყო მეორე მაღალ კარადაში. ზოგადად რაც გადასაყრელია, ყველაფერს ყრი და არ ვინახავ, არ მიყვარს და ამიტომ იქაც იყო რაღაცები რამოდენიმე და დავახარისხე და გადავყარე. ეხლა კომოდს წმინდავ. კომოდის უკანაც იყო დასრული, იმიტომ რომ მე დიდი ხანი არ გამიწმენდია კომოდის უკანა და ქვემო მხარე და ძალიან მტვერი იყო. ამ კომოდში ძალიან არეულობა იყო და გადმოვწია ყველაფერი აბსოლუტურად, რა და ბავში რო შედის აღებს ამ კომოდებს, თამაშობს რაღაცები და მე რო არ მაქვს დრო მაგალითად ხანდახან, ეგრევე ვდებ ხოლმე მის ადგილას ან ლამაზად აღარ ვაწყობ. ეხლა მოვიდა ის დრო რომ უნდა გავასუფთავო ყველაფერი და ამიტომ ყველაფერი ძირფესვიანად გავალამაზე, გავასუფთავე, რაც გადასაყრელი იყო გადავყარე და თქვენც კი ხედავთ აქ. ჩემო გამომწერებო, ჩემო კარგებო და საყვარლებო. თუ რამე კითხვა გაქვთ, კომენტარის სახით დამიწერეთ და აუცილებლად გიპასუხებთ. აქ უკვე განახებთ, რომ და ჩამოკიდეს ფარდები, ლამაზად უთოს საუთაო მაგი და დავდე, აქაც ყველაფერი ესე ლამაზად დავაწყე, შკაფები ყველაფერი განახეთ, უთოს შევინახე, ესე ლამაზად და ეს ნაწილი უკვე ესე დავასრულე. იმედია მოგწონთ ჩემი ვლოგები და ძალიან გამახარებთ თუ არ დაგავიწყებათ და ლაიქება და კომენტარება და ვისაც არა გაუთ გამოწერილი არხი, არხის გამოწერა. ყველასი მადლობელი დაგჩებით.
ეხლა გამაქვს ყველაფერი მეორე ოთახში, კომოდის გარდა რა თქმა უნდა, და რა თქმა უნდა კომოდის ქვემოთაც იყო ჭუჭყი, რაღაცები ეყარა, გამოხვეტე და შემდეგ მოუწმინდა და კომოდი მის ადგილას დავდე. ამ კომოდში ძირითადად ხშირად ხმარობ და ამიტომ ცუმ მოწესრიგებული არი ხოლმე და ბევრი ისეთი არაფერი არ მედო. ეხლა ყველაფერი აბსოლუტურად, რაც კი უჯრაში მქონდა ჩამოკიდებული, ტასაცმელები, საროჭები, კაბები და მოსაცმელები და ისევე ჟაკეტები, ყველაფერი გადმოვიღე და დავიწყე ლამაზად ჩამოკიდვა იქ რაღაც უშნოთ ეკიდა ზოგი თფილი ტასაცმელი იყო და შესანახად გადავდე. ამიტომ ყველაფერი დავახარისხე ძალიან კარგად. ეხლა ყველაფერს ვდებ მის ადგილას, როგორც იყო და კომოდს მის ადგილას ვაბრუნებ. ამ კარადაში იმდენი რაღაც იყო, ზოგი დავიწყებულიც მქონდა, ზოგი რაღაცები და ძალიან კარგია ხოლმე, როდესაც ვაკეთებ ესე დაორგანიზებას, მახსენდება ყველაფერი. თქვენც გაქვთ ხოლმე ესე არეულობა? ძალიან მაინტერესებს, რომ მითხრათ. დიდი ხანი არ მქონდა დალაგებული ეს კარადა, რადგან ჯერ ორსულად ვიყავი, მერე მუშაობდი, ხელები ვერ მივიდა იქამდე და რა ვარც იქნა, ეხლა მივედი და დავიწყე ლამაზად და დაკეცვა, რაც დასაკეცი იყო, ლამაზად ჩამოვკიდე, რაც ჩამოსაკიდი იყო და რაც მეტი იყო, ყველაფერი ზოგი გადავყარე, ზოგი კი ჩემ სახლში, იქეთ სადაც სახლი გვაქვს, იქეთ წავიღო დღეს ჩემმა მეუღლე. ხო, ყველაფერს კიდევ მის ადგილას ვაბრუნებ. ტასაცმელებში იმდენად დიდი დრო წაიღო, ვერ წარმოიდგენთ, მაგრამ ძალიან კარგი ვქენი და ძალიან ბედნიერი ვარ, რომ ეს ეხლა ყოველდღე კი არ გავაკეთებ ამას ზოგადად, ხო? ძალიან დიდი საქმე გავაკეთე, ძალიან მიხარია. Like all you want to do is run.
ეხლა ვახარ ისხებ ასაცმელებს, ეს არის ალისას ასაცმელები და საფიას უკვე დაუპატარავდა რამოდენიმე ასაცმელი, გადმოვიღე უკვე ცოტა დიდი ზომები, რათა გავრიცხო, დავაუთავო და შავალაგო შემდეგ კარადაში. აი ახლა ვახარ ისხებ ზოგი თფილი ასაცმელები, ჩვენ მაშინ ალისა რო დაიბადა ბაკურიანში ვიყავით და რა თქმა უნდა იქ ისედაც ციოდა, მაგრამ ალისა დაიბადა სექტემბერში და უკვე ზამთარი ახლოვდებოდა და ცოტა თბილი ასაცმელები აქვს. ზოგი თბილს ვეჭვობ, რომ ახლა ჩავაცმევ, იმიტომ რომ ზაფხულია და ახლა ვახარ ისხებ. ყველაფერი გადავახარისხე, რომ რასაც ვფიქრობ, რომ უნდა ჩავაცვა, ისინი გადმოვალაგე და ავიღე, წავიღე, რომ გავრიცხო ყველაფერი. ზოგი ძალიან შელახული იყო, ალბათ გადავყრი, ნახოთ, და ზოგი საახალწლო ბოდეები იყო და რაღაცები, ვფიქრობ, ეხლა არ დასჭირდება მაგის ჩაცმას, ამიტომ ესეც გადავდე. ეს არის პარკების სუმკა, ესე ვთქვათ, ყველა პარკი რაც მაქვს შიგნით მიწყვია და დიდ ადგილს იკავებს და ესეც გავაგზავნე სახლში, ჩვენ სახლში, სადაც რემონტი მიმდინარეობს. აქ უკვე მოვიდა ჩემი ქალიშვილი და ჩემი მეუღლე და რა თქმა უნდა, როდესაც ესე ვალაგებ და რაღაც, თვითონაც უნდა დამეხმაროს და თქვენც ნახავთ კადრებში, როგორ თამაშობს, როგორ მიყრის დასასმელებს, რაღაცებს აკეთებს, ნუ ასე შემდეგ. ეხლა პირსახოცები მეკიდა გარეთ და ჩამოხსენი და ეხლა ამაცაც დავკეცავ ლამაზად და დავდებ კარადაში.
ეხლა იფიქრეს ადამიანი, რომ ოროთახიანში ზოგადად რა უნდა იყოს დასალაგებელიო და მერწმუნეთ, რომ არ ვიცი, აი ძალიან ბევრი რამე არის დასალაგებელი. ფიქრობ, რომ ძალიან დიდ სახლში ყველაფერი რო ფართოდ ლამაზად გიწყვია, უფრო ფიქრობ, რომ ცოტა მტვერი გროვდება და ასევე მეტი მალე დალაგდება. და როდესაც პატარა სახლში ხარ და პატარა კვადრატულობით პატარა არის და ყველაფერს ცდილობ, რომ ძალიან ცუდადაც არ იყვიროს, რომ დადებ და ფიქრობ, რომ ლამაზად გინდა იყოს და მყუდროდ და შენ თვალს რო ესე ამოვნოს, რო ესე ქონდეს, ყველაფერს აკეთებ მაგისთვის და ამიტომ ეს გართმევს ძალიან დიდ დროს. პლუს თითქმის ყველა კუთხეს სადაც კი არის, ეხლა ლოგინის ქვეშ არ მქონდა დაახლოებით ალბათ ერთი კვირა გაწმენდილი და იმ ხელა მტვერი იყო. ანუ ძალიან ვფიქრობ, ძალიან ბევრი ჭირდება და ზოგადად დალაგება. ეხლა აქ განახევდით შორტებს და ზედაქვედას, დედა ჩემ აჩუქა ზედაქვედა ჩემს ალისას და შორტები ჩემ დამაჩუქა ჩემს ალისას. საფიეს პატარა დასაცმლებით შევუნახეთ. ესეც გავაგზავნე სახლში ჩვენსასი. რათა ახალი ეხლა რო გავრეცხავ, ხო უნდა დავაწყო სადმე და რო ადგილი მქონოდა და გათავისუფლებული. ახლა ვაწყობ ლამაზად, რაც უნდა გავაგზავნო ჩვენ სახლში. ცელოფანს ვაფარებ შიგნითაც, რომ მტვერი არ ჩავიდეს. იქ კი გვაქვს ერთი ოთახი, სადაც მტვერი არ ეკარება, მაგრამ მაინც არ მინდა, რომ დაზიანდეს. თბილი კურტკები ახლა კარგად კი აქვს, მაგრამ არ დამჭირდება, უკვე ზაფხული იწყება და ვფიქრობ, რომ არ დამჭირდება საფიას არ ჩავაცმევა ალბათ და ამას ამიტომ შევინახე. ვალაგებ და საშველი როდესაც არ არის ის მომენტია, ახლა გიღებთ. აი ნახეთ, რამდენი დავალაგე, მაგრამ არ ჩანდა ბოლოსკენ გზა. მაგრამ ბოლოს გამოჩნდა. ეხლა სარკეს წმინდა. ეს სარკე სულ ყოველთვის ვლოგებში გეუბნებით, რომ სულ დასაწმენდია თქო და თქო უნდა ახლაც დასაწმენდი იყო. აი ამ ცელოფანზე გეუბნებოდით, შიგნით ჩავაკარი და კარგად შევსკენი. ეს დასაცმელები, რომელიც ცოტა დიდი აქვს და კარგად ექნება, ესენიც დავკეცე და ჩავდე კარადაში. ეხლა ლოგინი ცოტა არეული იყო, მოაწესრიგე. სუმკები გამაქვს მეორე ოთახში და ჩემოდნები, რათა ჩემ მეუღლემ ხვალ რომ წაიღოს.
სათაშორის ბავშვის სათამაშოებსაც ხშირად წმინდა ამ ადგილს და ხშირადაც არის მიყრილმოყრილი. მოდენიმე სართულიც გავწმინდე, მაგრამ თურმე არ გადამიღია. ეხლა კი ხვეტავ ყველაფერს, ყველა კუთხე კუნძულს, იმდენად მტვერი იყო, რამოდენიმე ჯერ მომიწია გამოხვეტვა. და შემდეგ რამოდენიმე ჯერ გავწმინდე იატაკი. იმედია ყველას მოგეწონათ ჩემი ვლოგი, ყველამ სიამოვნებით უყურეთ და ძალიან გთხოვთ იაქტიურეთ ჩემს ვლოგზე, გამახარეთ, დამილაიქეთ, დამიკომენტარეთ და ვისაც არა გამოწერილი ჩემი არხი გამოიწერეთ. ასევე კითხვები დამისვით, თუ რამე გაინტერესებთ, აუცილებლად გიპასუხებთ. ჩემო საყვარლებო და ჩემო თფილებო.